Hello everyone, მოგესალმებით. ეს ისევ და ისევ მე ვარ მირო და თქვენ ხართ ისევ და ისევ ახალ არხზე ძველი სახელით Miros Reviews and Gaming TV. ძალიან მაგარი რამე ძალიან მაგარი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ დღეს და ძალიან მაგარი გავაგრძელო სერია, რომელიც წინა არხზეც მქონდა, ამანათების სერია. ამანათების სერია გრძელდება, მეგობრებო, ძალიან მაგარი და ჩვენ დღეს უნდა განვყუთოთ და განვიხილოთ ორი ამანათი და დავიწყოთ. თუ რაიმე სხვა ხმაურს გაიგონებთ ამ ვიდეოს გარდა, გთხოვთ არავინ არ მიაქციოს ყურადღება, თუ რა უნდა გთხოვთ ისევ და ისევ მიაქციოთ ჩემი ვიდეოს ყურადღება და რა თქმა უნდა არ დაიზაროთ მოწონებები და არ დაიზაროთ კომენტარები, ნუ მოკლედ და რა თქმა უნდა subscribe-ების, ნუ მოკლედ დავიწყოთ და აი ჩვენი ორი ამანათი, რომელიც შევიძინე ბრენდიდან Gifts Express-ში, ძალიან მაგარი, თქვენი საჩუქრების ექსპრესი, ძალიან მაგარი ბრენდი, რომელიც გამოირჩევა იმით, რომ გარდა გადარიცხვისა, ასევე თქვენ შეგიძლიათ გადაუხადოთ ფული კურიერს ადგილზე და 100 ლარის ზემოთ პროდუქციაზე საკურიერო მომსახურება უფასო იქნება საქართველოს ნებისმიერ წერტილში. ძალიან მაგარი საი, ძალიან კარგი, მართლა ძალიან კარგი, ძალიან იაფი და ძალიან ხარისხიანი პროდუქცია აქვთ მათ, ძალიან ბევრი. მაგალითად, როგორც ცალკეული პროდუქცია, ასევე აქვთ ნაკრებები, ქალის და კაცის სასაჩუქრე ნაკრებები და ძალიან მაგარი ფასები, ძალიან კარგი და მართლა ძალიან საუკეთესო Gifts Express-ში. ტელეფონის ნომერი 598 ისა 27 ანუ 27 ხო 42 74 ანუ 274 დავიწყოთ ახლა განყუთვა, მეგობრებო და პირველი მოდი განყუთოთ აი ეს ამანათი თუ რადევს, ეხლავე გაიგებთ. და აი ჩვენი პირველი განყუთვის ნივთი და unboxing-ის ნივთი არის აი ეს ძალიან მაგარი smart საათი, რომელიც გახლავთ ჩინური, თუმცა იმის გარდა რომ ჩინურია, ეს არის ჩინური კარგი ბრენდი, ძალიან მაგარი. ეს არის მეგობრებო ვერვა მე მგონი საათი, რომელიც ძალიან კარგი ბრენდია. მართლა ძალიან კარგი, ესეთი, ნუ მოკლედ ესეთი მაკულატურაც მოყვა, მაგრამ გადავაგდე მაკულატურა ნეტა რაც უნდათ რომ აყოლებენ. აბა მე ვინ კითხულობს ან რისთვის აყოლებენ? აი ესეთი პარკი დამცავი, ნუ დამცავი პარკი რა, პარკში დევს რომ არ დაიფაროს. აი ესეთი ძალიან მაღალი ხარისხის სამადური მინდა გითხრათ. აი ესეთი ორი ცალი ნუ გასაყრელი, ასე ვთქვათ, ნუ ესეთი, ეს არის ძალიან კარგი. აქ USB დამტენია, ეს პორტი USB-C. ხოლო აქ კი ორი ღილაკი და რაც თავარია, ეს smart საათი რითია გამორჩეული სხვებისგან, კი მაგრამ რა აქვს ისეთი გამორჩეული ფუნქცია, ალბათ შეკითხვა გაგიჩნდათ და რა თქმა უნდა გიპასუხებთ. გარდა იმისა, რომ ამ smart საათს აქვს ყველა ის ფუნქცია, რაც ჩვეულებრივ და ძალიან მაგარ და ძალიან საუკეთესო smart საათებს აქვს, ასევე მეგობრებო, აქ ეხლავე გაჩვენებთ, თქვენ შეგიძლიათ ჩადოთ SIM ბარათი და ასევე კიდე მეხსიერების ბარათი, ეხლა გაჩვენებთ და ასევე შეგიძლიათ გამოცვალოთ ელემენტი, რომელიც გახლავთ 380 ამპერიანი. აი ეხლა ვნახოთ, გავხსნათ და გაჩვენებთ და ისა როდესაც გავხსნით, დაგიბრუნდებით. და აი მეგობრებო, აი ეს მოხსენით, ეგრეთ წოდებული ხუფი, ეგრეთ წოდებული კრიშკა, რაც კიდათ დაარქვით, სახურავი, ნუ მოკლედ. და აი ძველებური ის რო იყო ტელეფონები, ხო იცით რომ იღებოდა ელემენტი და მაშინ აი შიგიდებოდა SIM ბარათი და ესა. აი ესეთია მეგობრებო, აი ესეთი ძალიან კარგი, რა ვიცი, მე მგონი
არ მისინჯია, მაგრამ მე მგონი 32 გიგაბაიტიანი მეხსიერება იდება, თუმცა რაც შეეხება შიდა მეხსიერებას ეს სამწუხაროდ არა აქვს ამ მოდელს, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან რომ ჩინურია და მოკლედ ესეთი ჩინური ხელი ეტყობა. აი ესეთი, რა ვიცი, ესეთი ძალიან კარგი, ძალიან კარგი ანაწყობის ხარისხი, რა ვიცი. და რა თქმა უნდა, ცოტა ძნელად ეფარება, მაგრამ ეს ძნელადაც უნდა დაეფაროს, რა თქმა უნდა, ეს და ეხლა დავაფარებ და იმას ვიზავ, ცოტა მეშინია რომ არ გავტეხო, იმიტომ რომ უკვე კი არა პირველად ხსნი მეგობრებო ამას. აი როგორც ხედავთ, წკაპები გაიგეთ და აი როგორც ხედავთ, ჩაჯდა, ყველაფერი ჩაჯდა ჩვეულებრივად. ეხლა კი ჩავთოთ ჩვენი smart საათი, აი smart ძალიან მაგარი საათი, ეს მოკლედ ეს დამცავი, როგორც გითხარით, ეს USB-ს დამცავი, რომელიც micro USB თავს ხდება, ეს ხდება. და აი მეგობრებო, ჩვენი smart საათი ჩაირთო. აი როგორც ხედავთ, აწერია smartwatch და აი როგორც ხედავთ, აი ესეთი ის არის. მოკლედ ეხლა დრო არეულია ვინაიდან და რადგანაც ელემენტი ამოვიღეთ და რა თქმა უნდა ეს ტელეფონებზეც ასე ხდებოდა და რა თქმა უნდა ამაზეც ასეა. ძალიან კარგი ის არის. ძალიან კარგი მიგნება, მეგობრებო, მართლა ძალიან კარგი და აი მისი ისა, აი მოკლედ აქ მოკლედ ამის სრულფასოვან განხილვას ძალიან მალე შემოგთავაზებთ, მეგობრებო, ძალიან მალე. აი ესეთი მენიუ აქვს, აი როგორც სტანდარტულ ტელეფონს, აი თუ ჩანს, შეიძლება არ ჩანდეს. და ესეთი ესე ხდება გადართვა მენიუსი ძალიან კარგი რაღაცა, ძალიან მაგარია, მოკლედ ამის განხილვას, მეორე ვიდეოს შემოგთავაზებთ ძალიან მალე. და აი ესეთი ციფერბლატი გვაქვს, მეგობრებო, რომელიც ძალიან მაგარია და აი ამ ხელის დარტყმით აი ესე შეგვიძლია შევცვალოთ აი ესეთი, აი სხვანაირი ესე და კიდე აი ესეთი და მე ყოველთვის ვანიჭებ ხოლმე აი ესე უპირატესობას აი ამ ციფერბლატს, ძალიან მაგარი ის არის, მოკლედ ესეთი ძალიან კარგია, კარგი ანაწყობის ხარისხია და რა ვიცი, მე მგონი რომ ფასთან შესაბამისად ძალიან კარგია, მით უმეტეს ეს არის სიმბარათიანი და ასევე micro SD თავისუფლად მიდის, რომელიც გახლავთ 32 გიგაბაიტიანი, მაგრამ თავშიც როგორ თქვი, ამას სამწუხაროდ შიდა მეხსიერება არ აქვს და ძალიან ცუდია ეს რო არ აქვს. მას აქ ასევე აი აქ კამერა თუ ხედავთ, აი აქ კონკრეტულად, თუმცა არ ვიცი რამდენ მეგაპიქსელიანია, მაგრამ დამერწმუნეთ არ იქნება რაღაც საოცრება, მოკლედ ესეთი, რა ვიცი, ესეთი, ჩვეულებრივი კამერა იქნება, რა ვიცი, ესეთი, აი გადაავლეთ თვალი კიდე ეს თხელ. ძალიან კარგი ის არის და აი რა ვიცი, მართლა ღირს მე მგონი, ეს არის, მოკლედ ვინც smart საათებს, ვინც ხო smart საათებით იწყებს, ეს ბრენდი უნდა აირჩიოს და რა თქმა უნდა მე გადავიდეს სხვა ბრენდებზე, რა თქმა უნდა. აი ამ ეს მოდელი გავს, მეგობრებო, იმას, რა ქვია, Galaxy GR-S3 თუ რაღაცა ხო რა, მოკლედ Galaxy საათები როა, GR-S3 ძალიან მაგარი
ესეთია ძალიან კარგი, რა ვიცი, მე ისა მართლა კარგია, რავი, ესეთი, აი, ნუ მოკლედ გარეგნულად ძალიან კარგია და ნუ შიგნეულადაც, მაგრამ ერთი დიდი პრობლემა ის არის, რომ ჩინურია და რა ვიცი, უბრალოდ ჩინური პროდუქცია, ნუ მოკლედ არ მომწონს, ნუ ეხლა ყველაზე არ ვიძახი, მაგრამ რა თქმა უნდა, უმეტესი ჩინური პროდუქცია არ მომწონს როგორც ყველას. დავასრულოთ ამის განხილვა ეხლა და როგორც გითხარით მეორე ვიდეოს შემოგთავაზებს ძალიან მალე შეიძლება ხვალაც მოხდეს ან რა ვიცი რამდენიმე დღეში და აი დავიწყოთ მეორე ამანათი აი ესეთი ისევ Gifts Express-ში ძალიან მაგარი ბრენდი რომელიც ყოველთვის დაგასაჩუქრებთ ძალიან კარგი ფასითაც და ძალიან კარგი პროდუქციითაც და ჩვენი მეორე განსაკუთი ნივთი არის აი ეს რა თქმა უნდა ხედავთ თუ რა არის ეს არის TVC-ის უკაბელო ყურსასმენები ანუ wireless ბატსები ესეთი აი წაიკითხეთ მონაცემები თუ რა თქმა უნდა ჩანს აი ესეთი ძალიან კარგი ეხლა გავხსნათ აი ესეთი ყური აქვს ანუ ესეთი აი ესეთი ძალიან კარგი მართლა ძალიან კარგი მოფიქრება და კინაღამ დამეკარგა ერთი მეგობრებო მაგრამ არ დამიკარგია აი ესეთი ძალიან კარგი ლობიოს ფორმის თუმცა რა ვიცი რამდენად ლობიოს ფორმისაა ისა აი ესე ძალიან კარგად ჩდება ყურში აი ეს იმიტომ ვაკეთებ ესე იმიტომ ვაქანავებ თავს რომ გაჩვენოთ რომ არანაირად არ ძურება ყურიდან ნამდვილად ძალიან კარგი ის არის მართლა მშვენიერი აი როგორც ხედავთ ძალიან კომფორტულია და ძალიან მშვენიერი ხმისჩამხშობი აქვს მეგობრებო ნუ მოკლედ და რაც შეეხება ამას უკვე ეს გახლავთ რა თქმა უნდა ბოქსი ამის დამტენი ნუ მასაც მოყვა micro USB სამწუხაროდ ნუ type C-ზე არ არის მაგრამ ძალიან აი ესე უნდა მოვათავსოთ აი ესე უნდა მოვათავსოთ ძალიან მშვენივრად და როგორც ხედავთ დაეწერა 91% თვითონ აი ამ charging box დაეწერა რა თქმა უნდა ესეც იტენება როგორც გითხარით და რა თქმა უნდა როგორც იცით როგორც ყველა და ესე მარტივად ჯდება ძალიან კარგად აი როგორც ხედავთ ორი ნატურაანთია და ესე დავკეტავთ და ძალიან ლამაზია აი მართლა ძალიან ლამაზია რა ვიცი ესეთი ყურსასმენები გაცილებით ძვირების ღირს და გაცილებით სმარტებია მაგრამ ესეც ძალიან კარგია და ნუ რაც გადავიხადე ჯამში რომელიც თანხა რაც ღირს და 100 ლარი ძალიან კარგი ფასია მე მგონი იმისთვის რომ ეს ძალიან კარგი მონაცემების ყურსასმენები შევიძინოთ და იცით რა მინდა გითხრათ ერთი დიდი პრობლემა ამ საათის ის არის რომ ეს არ გახლავთ წყალგამძლე ნამდვილად არ გახლავთ მაგრამ რაც შეეხება ამ ყურსასმენებს ეს არის წყალგამძლე ისა IPX5 მე მგონი ესეთი ნუ IP68 და 67 აქ არ არის გამოყენებული უბრალოდ მგონი IPX5 ნუ მოკლედ ესეთია წყალგამძლეა და რაც ყველაზე მთავარია არანაირად არ მოგზურებათ ყურიდან როგორც ბევრი ყურსასმენის შემთხვევაში და რა ვიცი იმედია ძალიან კარგია და ისა მე მინდა გითხრათ რომ ჩემ ტელეფონს აქვს ყურსასმენის ჭეკი რა თქმა უნდა ისეთი ტელეფონი მიყვარს რომელსაც ყურსასმენის ჭეკი აქვს და რა თქმა უნდა ჩემ ტელეფონსაც აქვს მაგრამ ამით იმდენად მოვიხიბლე რომ
ამის ყიდვის შემდეგ აღარ მომისმენია კაბელიანი ყურსასმენით, თუმცა რა თქმა უნდა კაბელიან ყურსასმენში ამბობენ რომ უფრო უკეთესი ხმა შედისო, მაგრამ რა ვიცი მე ძალიან მომეწონა და ძალიან გისჩევთ ამას. ძალიან კარგი Gifts Express-ში 598274274 ძალიან მაგარი ბრენდი, ძალიან მაგარი პროდუქცია და ძალიან მაგარი არჩევანი და რაც ყველაზე მთავარია ძალიან უდაბლესი ფასი. იმედია რა თქმა უნდა მოგეწონებათ, იმედია დაალაიქებთ და იმედია დაამასაპორტებთ ასევე რა თქმა უნდა როგორც აქამდე და მინდა გითხრათ რომ აი ის წინა მიროს reviews-ები Gaming TV ძალიან მინდა რომ აღვადგინო, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ყველა ღონეს ვცდილობ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვაღდგენ ასე ვთქვათ, მაგრამ აუცილებლად მინდა ის არხი არ დავკარგო და ნუ ისევ გავაგრძელებ ყველა ღონეს ვიხმარ რომ ის არხიც აღდგეს და პარალელურად ესეც იყოს, მაგრამ იცით რა მინდა გითხრათ, თუ ის არხი აღდგა აუცილებლად ამას სახელს გადავარქმევ, იმიტომ რომ მე თქვენ გითხარით რომ ორი არხი მექნებოდა ერთი და იგივე სახელით, მაგრამ არა, ერთი და იგივე სახელით ორი არხი ნამდვილად არ მინდა, ამას სხვა სახელს დავარქმევ რაიმეს, ნუ მოკლედ ჯერ არ მომიფიქრებია, ჯერ ის იმ არხის აღდგენა არის გეგმაში, ნუ ყველანაირი გზას ვეცდები და ისა, ნუ მოკლედ სანამ ის არხი აღდგება, ამ არხზე ვისიამოვნოთ და ამ არხზე უყუროთ ძალიან კარგ ვიდეოებს და აი ესეც თქვენი კარგი ვიდეო, ძალიან კარგი, რა ვიცი. აი გადაავლეთ თვალი, აი ეს ძალიან კარგი. მართლა კარგი საათი, მართლა ძალიან კარგი. ეს ყურსასმენი, რომელიც იმდენად ძალიან კარგია, რომ მე ესეთი ხმა არ მომისმენია და ნუ ეს შეფუთვა, აი ესეთი, ნუ კიდე ერთხელ გადაავლეთ თვალი, ესეთი. 1 2 და რაც ნუ მოკლედ 5. ნუ ხუთები ხო, ნუ მოკლედ ესეთია. ეხლა კი მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასასრულს უახლოვდება, მაგრამ სანამ დაგემშვიდობებოდეთ, დაელოდეთ მორიგ ვიდეოს, რომელიც ძალიან მალე დაიდება, ან ხვალ ან რამდენიმე დღეში, ანუ ამ საათის ძირითადი განხილვა, თუ რა ფუნქციები აქვს და რა რითი შეგიძლიათ ისიამოვნოთ, ძალიან მაგარი ფუნქციები აქვს დამერწმუნეთ და ამ ვიდეოს ძალიან მალე შემოგთავაზებთ, თუ ხვალ თუ არა რამდენიმე დღეში მაინც და ნუ მოკლედ ესეთია ძალიან, ნუ მოკლედ ეხლა კი ნამდვილად დაგემშვიდობებით. თქვენთან ერთად იყო მირო და თქვენ იყავით ისა ახალ არხზე ძველი სახელით მიროს reviews and Gaming TV. რა უნდა ქნათ? Like, subscribe, comment. Don't forget please. აბა, hey!